ყველა კარია ღია და აი ამ ბიზნესის შეიძლება ბიზნესზე გასაგებია, მაგრამ აი ყველაზე სამწუხარო იცით რა არის? ხელისუფლება რო იცლება სწორედაც რომ ბიზნესა რო და აი სამწუხარო ის არის რომ აი ბიზნესი რომ ბიზნესად იყოს და აი ესეთ ბიზნესმენები არ ეხმარებოდნენ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის სახის ასე ვთქვათ ორგანიზაციებს ან სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს მაშინ კიდევ კი მოითმენდა ადამიანი მაგრამ მაშინ როდესაც ჩვენ ხედავთ რომ კოხოძეს ნოდარ ხადურმა ჩამოწერა 10 მილიონი ლარი შარშან 2015-ში ამ ხელისუფლების პირობებში დაგროვილი ეს 10 მილიონი ლარი და რეალურად მისცა საშუალება თეგეტა მოტორს ანუ იგივე ნაციონალური მოძრაობის კარის ბიზნესმენს ამოესუნთქა და ანუ მოემარაგებია თუნდაც თანხებით ან სხვა რა ვიცი საჭირო ვთქვათ საშუალებებით ნაციონალური მოძრაობა აგერ ხედავთ აგერ სურათები აი უამრავი ასეთი მაგალითია რა გასაგებია და მე ერთ რაღაცას გეტყვით უბრალოდ ჩემი მოსაზრებაა ლადო შეიძლება არ გამეთანხმოდა შემეწინააღმდეგოთ მაგრამ მე მაინც მგონია რომ ბიზნესი უნდა იყოს ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში ასეთი ხელშეუხებელი უნდა იყოს ხელშეუხებელი და ხშირ შემთხვევაში ჩვენმა რეალობამ აჩვენა რომ ძებნილი კოდუას ბიზნესიც ბატონო ძებნილი კოდუას ბიზნესი ლაურა გაჭავას ბიზნესი ჩანარჩუნებული უნდა იყოს მე რამდენადაც ვიცი კოდუა ინტერპოლმა საერთოდ მოხდა გავიგე მაგრამ რატო ვერ ჩამოდის მაშინ ეს არ ვიცი ეხლა მე კოდუას მაგირად არა მე სხვა რამეს ვამბობ და დახეული მანქანებით უნდა აქირავებდეს და ფული უნდა შემოსდიოდეს ამ ჯახს სხვა რამეს ვამბობ ბიზნესსაც ალბათ უნდა გავუგოთ იმიტომ რომ ჩვენ არ ცხოვრობთ ისეთი დემოკრატიის ქვეყანაში სადაც ბიზნესს არ ატერორებდნენ ან ეხლა შეიძლება არ იყოს ბიზნესზე იგივე დოზით რაღაცა მოთხოვნები ადრე მფარველობდა ამ ბიზნესებს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ეხლა კალაძეები და სხვები მფარველობენ აი ეს არის ამის მთლიანი ასე ვთქვათ სურათი